რაც ბავშვობიდან მიყვარდა ტყე, დავდიოდი ტყეში და მე უკვე გადავწყვიტე, რომ გავختارიღავი უკვე პროფესიონალურად შემესავლა ეს უზარმაზარი ლამაზი მწვანე სივრცე. ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ ვთქვათ, ტყე იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს შეიძლება ყველა მარიცოდეს, მაგრამ ეს არის უმნიშვნელოვანესი. იმიტომ რომ ანუ ტყე, ასე რომ ვთქვათ, ადამიანისთვის სასიცოცხლოა. ეს არის არ არის მარტო ეს ხეთაერთობლიობა, ეს არის წყალმარეგულირებელი, ჰაერდამცავი, ნიადაგდამცავი. ეს ჩვენ ყოველდღიურობას, ყოველდღიურ სიცოცხლეს განაპირობებს. აქ ძირითადად სამცხე-ჯავახეთის ტყეებში ძირითადად ახლა არის ანუ დათვი, არის შველი და გარეული ღორი. ნაკრძალისკენ როცა სასეირნოდ ყოფილვარ, ირემსაც შევხვედრივარ. მოქალაქეებს ვეტყოდი, როგორც მეტყევე, რომ ტყეს გაუფრთხილდონ, არ უნდა იყოს გულგრილი, თუნდაც დაინახავს, რომ სხვა რაიმეს აკეთებს, ისეც რაც არ არის, რაც ტყეს აზიანებს და ამისადმი გულგრილობა არ უნდა გამოიჩინონ. უნდა უყვარდეთ ტყე და ვინც მნიშვნელობა არ აქვს, ვინ არის და სად ცხოვრობს, ტყე ყველასია და ყველამ უნდა იზრუნოს მასზე.